კომბაინები სიმცირის გამო დედოფლის წყაროში მოსავალს ვერ იღებენ. სოფელს ზემუქედის მოსახლეობა ამბობს, რომ 1200 ტომლიან სოფელში მხოლოდ 3 ძველი კომბაინია, რომლებიც ხშირად ფუჭდება. ახლად გახსნილ ფერმერთა ცენტრებში არსებული კომბაინები სარგებლობა კი საკმაოდ ძვირი უჯდებათ. ერთი თვის წინ პრეზიდენტმა ფერმერთა მომსახურების ცენტრი სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად დაათვალიერა და განაცხადა, რომ არსებულ ცენტრებში ტექნიკა საკმარისი რაოდენობითაა და ყველასთვის ხელმისაწვდომია. ზემუქედაში მცხოვრები ელენე ტატუნაშვილი ორი კვირაა ქერის მოსავლის აღებას ვერ ახერხებს. მიზეზი კომბაინების სიმცირეა. როგორც ტატუნაშვილი ამბობს, ქერის მოსავლის აღება აგროვადების მიხედვით უკვე დასრულებული უნდა იყოს, მაგრამ ყანა ისევ მოსამკელია. დამწიფებული თავთავი კი ფუჭდება. რატო ვერ ვიღებ და მოდიან და ვერ ავიღებ მე სამყავს, მე სამყავს. ადი რაიონში, რაიონში გამაიწერე, რაიონში მოწამია, გამოიწერე მე კომბაინი რა. ტატუნაშვილების მსგავსად სოფლებში, ქეთსა და არხილოსკალოში ათასობით ოჯახი მოსავალს ვერ იღებს. გლეხები ამბობენ, რომ სოფელში რამდენიმე რუსული წარმოების კომბაინია შემორჩენილი, რომელიც სიძველისგან ხშირად ფუჭდება და მისი გამოყენება შეუძლებელია. ახალი კომბაინების მომსახურება კი, რომელიც დედოფლის წყაროს მექანიზაციის ცენტრში დგას, ძვირია. ალეგო კომბაინები და მოსავალი ვეღარ ვიღენ და ვრჩები თამდენა სოფელი და ოჯახი. აი პენსიებზე გავდივარ თიოლასა და მშიერი ხალხი დავრჩები, თუ არ მოგხედა ბატონმა სააკაშვილმა. უნდა ავიდე მე საკვარი უნდა ჩაუსხა ის გზაზე კი და არის ეგეთ ქეს, რომ ორი ლარი უნდაო ფერმერთა მომსახურების ახლად გახსნილი ცენტრის ხელმძღვანელი მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს ადრილზე არ დახვდა. ზორაბ თეთვაძემ არც სატელეფონოს არ უპასუხა. ცენტრის თანამშრომლებმა კი მეცხრე არხის მექანიზაციის ცენტრის ტერიტორიის დაუყოვნებლივ დატოვება მოსთხოვეს და გადაღება აუკრძალეს.